მოგესალმებით, მე თამუნა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭის ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ მესხური ტენილი ყველის ევროკავშირის ბაზარზე გატანის პერსპექტივაზე ვისაუბრებთ და თუ რა აუცილებელი პირობები უნდა დაიცვათ ფერმერებმა იმისთვის, რომ მათ მიერ მომზადებული პროდუქტი უფრო ფართო მომხმარებლამდე გაიტანონ. ამის შესახებ ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დღეს კვირის აქცენტის შეკითხვებს უპასუხებს სოფლის მეურნეობის სამინისტროს რუსეთის ეროვნული სააგენტოს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული სამართლოს უფროსი ილია ბექაური და ასევე ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო ცენტრის დირექტორი გურამ ჩინჭოლაძე, მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ გადაცემაზე მუშაობა იმ სოფლიდან დავიწყეთ, სადაც საუკუნეების წინ ძველი მესხური ტენილი ყველი მოამზადეს. ასევე ვესტუმრებთ იმ ერთადერთ საწარმოს, რომელშიც ამ ყველს ამზადებენ. მოდით ვნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. ძირითადად ტენილი ყველის საფუძველი აქ მესხეთში და ასეთოდებში ჩაეყარა რა. ძველი მესხური სამზარეულოს ყველაზე პოპულარული პროდუქტი, რომელიც რძის ნაწარმის დელიკატესია, საუკუნეების წინ თუნუქის ქვაბებში მზადდებოდა. თიხის ქოთნებში იტენებოდა და ნაცარზე გასაშრობად ლაგდებოდა. მისი მომზადების წესი კვლავ უცვლელია, თუმცა ახლა ჭობარეთში ტენილყველს ამ მესხური ოდის გვერდით მოწყობილ საწარმოში აკეთებენ. მის უნდა მოვიდეს ის ყველი, რომ აფუდეს, რომ ეს ძაფებად დაეშალოს. აქ ძაფებად დღეში 30 კილომდე ყველს შლიან. ამ პროცესის სანახავად ჭობარეთში ხშირად ტურისტები მოდიან, რადგან ტენილი ყველის კეთება საუკუნეების წინ სწორედ ამ სოფელში დაიწყო. 300 ლიტრამდე ვამუშავებთ. და სადგა გაქვთ შემდეგ ეს? გაგვაქვს სუპერმარკეტებში თბილისში, დუტიფრიში შედის და მე ტურისტები ყიდულობენ და გარდა ბრენდირებული ჰიპერმარკეტებისა, ტენილი ყველი ახალციხის აგრარულ ბაზარშიც იყიდება, თუმცა არა საზაქონლო ფორმით. აქ დახსენებს ამუშველი აიტან, ვერანაირადებული ბაზარს ხომ არ არის? თავისთავად ამას თუ დააფასოვე მისებს საზაქონლო სახეს, მიკვლევადობა შესაძლებელი იქნება, როგორ არა ყველაფერს აქ გასვლის ასე ვთქვათ ევროპის ბაზარზე მოხვედრის შანსი, მაგრამ მეორე თემაა კიდე წარმოება და მოცულობები და რაოდენობით იქნება წარმოებული, რომ ვიდეს ხტოები გასატანან. აგროკონსულტანტი ტენილი ყველის ევროპულ ბაზარზე გატანის თვალსაზრისით მთავარ სირთულეს მაინც პირუტყვის ჯანმრთელობაში ხედავს. ამაში მას სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამართველოშიც ეთანხმებიან. უკეთ წარმოებისთვის, რა თქმა უნდა, არის კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ გამოცხადებული დიდი გრანტი კოოპერატივების, რომელიც ეხება საწარმოების მშენებლობას და მთლიანად ჰასპის სტანდარტების დაცვას. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ვიყურებით ევროპისაკენ, აუცილებელია ეს ყველაფერი, რომ მცირედიდან დაწყებული სანიტარულ ჰიგიენური ნორმებიდან დაწყებული ყველაფერი იყოს დაცული. ტენილი ყველის ერთადერთ საწარმოში ამ მიმართულებით უკვე მუშაობენ. გაზაფხულიდან ალუდე ჯვარიძემ ზიანეთის სრულ გადაიარაღებას აპირებს, თუმცა მანამდე ის იმ უნიკალური ყველის ბრენდირებას გეგმავს, რომლის კეთებაც საუკუნეების წინ მესხუროდებში დაიწყეს. ტენილი ყველის დამზადებას არამატერიალური ძეგლის სტატუსი 2013 წელს მიენიჭა და ეს სტატუსი სწორედ ზიანეთის მოთხოვნის საფუძველზე მიანიჭეს ამ დამზადების ტექნოლოგიას. მოკლედ, ნამდვილად უნიკალური ყველია მესხური, ალბათ ამ ეთანხმებით ამაში. ძალიან ზოგადი კითხვით მინდა დავიწყო, თუმცა შემდგომი კითხვა უცბად ეხება ცხოველთა ჯანმრთელობას, რადგან ერთ-ერთი რაზეც განსაკუთრებული ყურადღება სიუჟეტში გამახვილდა სწორედ ესეც იყო. რამდენად აქვს მესხურ ტენილ ყველს რეალურად შანსი, რომ გავიდეს ევროპულ ბაზარზე ქალბატონები? ეიცით რა შეესაბამება, მე შემიძლია რომ გითხრა ჩვენ რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ მოწესრიგდეს თვითონ სიტუაცია საწარმოებში. როგორც იცით, ყველაზე მაღალ რისკს ადამიანისთვის წარმოადგენს ცხოველური წარმოშობის სურსათი. ეს არის რძე და რძის პროდუქტები, აგრეთვე ხორცი და ხორცპროდუქტები. ჩვენი სამართველო ყოველთვის წელიწადში ორჯერ გეგმიურად ატარებს ინსპექტირებას ცხოველური წარმოშობის საწარმოებში. რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად ხშირ შემთხვევაში ვაძლევთ რეკომენდაციებს, რომელიც უნდა გამოასწორონ. ეს უფრო ეხება გიგიენურ ნორმებს. რასაც შეეხება კიდე მეორე საკითხს, აუცილებლად ასეთი საწარმო მთავრობის დადგენილების ცხოველური წარმოშობის საწარმო, სადაც ცხოველური პროდუქტი საწარმოებენ, მოკლედ, დიახ, ექვემდებარება აღიარებას.
რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ანუ ვატარებთ ინსპექტორებს. ამასთან დაკავშირებით შეკითხვები მაქვს. ისევ გურამ ფაქტობრივად ისევ იგივე კითხვით მინდა თქვენთან გადმოვიდე. მესხური ტენილი ყველი არის ერთადერთი, რომელიც იწარმოება მხოლოდ ჩვენს რეგიონში და ისიც მხოლოდ ორ მუნიციპალიტეტში და ისიც მხოლოდ რამდენიმე სოფელში. გარდა იმისა, რომ არის შეიძლება ითქვას უნიკალურიც, გარდა ამისა, რა აგდებს მას კიდე იმ ესე ვთქვათ განსაკუთრებულ პირობებში, რის გამოც შეიძლება რომ მართლაც მოხდეს დიდ ბაზარზე ეს ყველი. რა თქმა უნდა, თავისი გემურთვისებები, უნიკალურობა თუნდაც რაც უკვე აღნიშნეთ ამაშენ და ასე ვთქვათ, დამატებით ძალიან მნიშვნელოვანია ისტორია. ისტორია, რომელიც აქვს ამ ყველს, ისტორია იმ სოფლებს აქვს, იმ თემებს, ასე ვთქვათ, იმ ოჯახებს, რომლებშიც იწარმოებოდა საუკუნეების განმავლობაში და დღემდე მოვიდა. ანუ ეს არის მთავარი უპირატესობა ამ ყველის, ჩემი აზრით, რომელიც ნაკრებია, ასე ვთქვათ, რამოდენიმე კომპონენტის და რომელიც ქმნის ამ უნიკალურ პროდუქტს. უბრალოდ აქ სიუჟეტიც იყო ნათქვამი, რომ რა თქმა უნდა ასეთი სახით დღეისათვის, ну, მზიანეთი რა თქმა უნდა მაინც განსაკუთრებულია, იმიტომ რომ საწარმო სტატუსი აქვს, მაგრამ ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი არა, მაგრამ ასე ვთქვათ, ჩამ არის ოჯახები, სადაც ასე ვთქვათ, ოჯახური ტრადიცია ამ ყოლის კეთების. კი, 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 ოჯახური ტრადიცია. ძიმებიც მაინც ყოლის კეთებას მხოლოდ საკუთარი ოჯახები. რა თქმა უნდა. ისტორიის მიხედვით მხოლოდ აღდგომაც ახალწლოდ კეთდებოდა ამ დროისთვის, როგორც ჩვენი სიუჟეტი დანარჩენა. ქორწილი ში გამოიყენებოდა და გავიდა გარკვეულწილად რეგიონის ფარგლებს გარეთ ჰიპერმარკეტებში დევს დახლებზე, რაც თავისთავად მისასალმებელია. თუმცა აქ შეიძლება ვთქვათ, რომ ძალიან მცირე რაოდენობაზეა საუბარი და ზუსტად ეს არის ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი თუნდაც დიდ ევროპულ ბაზრისათვის რა. იმიტომ რომ ძალიან მცირე ამის წარმოება. წარმოიდგინეთ, რომ იქ როცა შეხვალ რაღაცა, იქ არ არის მხოლოდ პატარა ქსელები, ასე თქვა, და იყო სტაბილური მიწოდებელი. რა თქმა უნდა, სტაბილური მიწოდება ზურგს უნდა გეუმაგრებდეს ამ, შეიძლება ითქვას, რომ რაც საქართველოში ეხლა ტენილი ყველი იწარმოება წელიწადში, ხომ იქ დეგუსტაციისთვის შეიძლება არ იყოს რომელიმე ქსელისთვის, ასე თქვა. როგორ ფიქრობთ, აი ამ პრობლემის გადაჭრა რა გზით არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ის რომ ძალიან მცირე ოდენობით იწარმოება თავისთავად პრობლემაა, ხომ? ეს არის პირდაპირ კავშირში რძის წარმოების რაოდენობასთან და შემდგომ უკვე იმ სტანდარტებთან და იმ ტექნოლოგიის დაცვასთან, რომელიც უკვე ჩამოყალიბებულია ტენილი ყველისათვის ისტორიულად. კი ბატონო, ჩვენ ვიცით, რომ 2020 წლამდე ცხოველური წარმოშობის პროდუქტს ვერ გავიტანთ ევროპულ ბაზარზე და თავისთავად ესეც ეხება ყველს, მაგრამ ბუნებრივია, თუ არ დავიწყოთ ამაზე ზრუნვა და ახლავე ამისთვის მზადება, 2020 წელს ვერ შევძლებთ რაიმეს და მითუმეტეს ვერც ტენილი ყველის გატანას. პირველ რიგში რითი უნდა დაიწყოს, რაზე უნდა დაიწყოს ზრუნვა ფერმერებმა, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ მათი პროდუქტი გავიდეს ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ამ შემთხვევაში უფრო ტენილ ყველზე რომ გავამახვილოთ ყურადღება ქალბატონებო. რა თქმა უნდა, აუცილებლად ეს ცხოველის ჯანმრთელობა, რომელიც არის საფუძველი ყველაფრისთვის, მაგრამ კიდე რა თქმა უნდა, საწარმო უნდა იყოს აღჭურვილი, სათანადო ინფრასტრუქტურა უნდა ქონდეს. და რასაც შეეხება ტენილ ყველს, ეს ხო არის რაღაცნაირი დელიკატესი, მესხური ხო, და რა თქმა უნდა, დიდი რაოდენობით ეს დელიკატესი არ იქნება. იახ, ცხოველების ჯანმრთელობა თქვენ როგორ წარმოგიდგინეთ, ეს უფრო მარტივი იქნება, თუ ფერმერს, რომელსაც ტენილი ყველის წარმოება სურს, ეყოლება საკუთარი ფერმა. მაგალითად, შეიძლება რომ ასე უფრო გაადვილდეს ამ ფერმერისთვის მისი დაცვა. როგორ წარმოგიდგინეთ, იმიტომ რომ ცხოველების ჯანმრთელობა საკმაოდ რთულად მოსაგვარებელი საკითხია, იმიტომ რომ ეს მხოლოდ ერთი ოჯახის საკუთრებაში მყოფ ცხოველს არ ეხება, ხო? მე მგონი თუ საკუთარი ფერმა იქნება, უფრო უკეთესი იქნება და კონტროლიც უფრო მკაცრი იქნება და უფრო მარტივიც. დიახ, მზიანეთი ამ დროისთვის არ აწარმოებს ყველს იმოდენობით, რომ დავშოთ ბევს არ აწარმოებს და მიზეზად ასახელებს ალოდეჯვარიძე იმას, რომ სურს რომ საწარმო გადააიარაღოს და ამის მიზანიც სწორედ ის არის, რომ გარკვეულწილად ეს პირობები დაიცვას. საწარმოში როცა ვამბობთ, რომ უნდა იყოს პირობები დაცული, ეს ძალიან ზოგადია. უფრო კონკრეტულად რომ აგვიხსნათ, რას გულისხმობთ თამაში ქალბატონია? იცით რა შეესაბამება საწარმო, რას ნიშნავს თვითონ საწარმო? ეს ნიშნავს, რომ საწარმოს უნდა კონდეს ინფრასტრუქტურა, სათანადო უნდა კონდეს აღჭურვილობა და აუცილებლად უნდა კონდეს ტექნოლოგია,
ამ ანუ სურსათის წარმოებისა. Რა თქმა უნდა, რადგან ეს არის აიტენილი ყველი და არის რაღაცნაირი ძალიან სპეციფიკური, ხო, უნდა კონდეს კიდე სტანდარტი ამისი წარმოებისა დამტკიცებული. Და ეს უფრო რთულია ვიდრე სხვა ყველის წარმოება, რომელიც არის გავრცელებული მთელ საქართველოში. კი, მთელ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ეს უფრო რთულია, როცა არის ასეთი ყველი, რომელიც მარტო ჩვენ რეგიონში და მით უმეტეს ერთადერთი თითქმის საწარმოება. Moaris. Ანუ ეს უფრო ცოტა რთული პროცესია, შედარებით მთავარ სირთულეს მაინც რა ქმნის, ქალბატონელია? არ მგონია, რომ აი რაღაცა სირთულე უნდა ქონდეს, უფრო მეტად აი თვითონ ტექნოლოგიის სირთულე, მე რატომღაც მგონია, უნდა ქონდეს ტექნოლოგიის სირთულე, იმიტომ რომ იქ უნდა იყოს სპეციფიკურია ეს ყველი, ხო, სუყელგან არის წარმოება, შენახვის ვადებიც უნდა ქონდეს და კიდე აუცილებლად ეტიკეტიც უნდა ქონდეს, ხო, ამ უეტიკეტოდ ხო ვერ გაიტანს და უნდა კონდეს ეტიკეტი, უნდა კონდეს ტექნოლოგია, უნდა კონდეს შენახვის ვადები, რა ტემპერატურაზე უნდა შეინახოს ეს ყველი. ეს ყველაფერი ხო გასათვალისწინებელია. კიდე გიგიენური ნორმები, კიდე ცხოველთა ჯანმრთელობა, რაღაცა კომპლექსი, ძალიან დიდი კომპლექსი. იმისთვის, რომ საბოლოოდ პირველ ეტაპზე პრეტენზია მაინც გქონდეს, რომ ჩვენი პროდუქტი გავიტანოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ. მე ფერმერის დონეს დავიყვანოს იგივე მზიანეთი და სხვა საწარმოებით პრინციპში არძესღებულობენ, ყიდულობენ იგივე წნისის საწარმოც და დიდი ყველაზე დიდი. მიმდებარე სოფლებში აქ რომ. რა თქმა უნდა, არა მარტო მიმდებარე, ხშირად ხდება, რომ თითქმის 100 კილომეტრზე მეტიან, რომ ძე მაიდან. კიდევ ერთი დიდი პრობლემა. მაგრამ მეორე არის ის, რომ ფერმერები ყველა ინდივიდუალურ ფერმერისგან, რა თქმა უნდა, ყოველდღიურად იდეალურად რძის შემოწმების, ასე ვთქვათ, ხარისხობრივი შემოწმება, რა თქმა უნდა, ხორციელდება, მაგრამ თვითონ შემცველობა რძის ძალიან რთულია და თითოეულ ძროხის და ასე ვთქვათ, რა პრეპარატი როდის გამოიყენეს, როდის ვაქცინაცია ჩატარდა, ყველა პრეპარატს თავის ლოდინის პერიოდი აქვს, როცა ცხოველს ასე ვთქვათ აძლევენ. მაგალითად, ხშირად ხდება, რომ რაღაცა და დაუზიანდა სიტყვაზე პერიოდს და აძლევენ ანტიბიოტიკს, უკეთებენ ნემსებს 2-3 დღის განმავლობაში. ამის შემდგომს დაახლოებით 3 კვირა არ შეიძლება რძის გამოყენება. თუ სიტყვაზე ვამბობ, იგივე შემოფერხებელი ფაქტორია ეს ევროკავშირის ბაზრისთვის, იმიტომ რომ იქ აბსოლუტურად ძალიან თუ შევიტანთ, ძალიან სკრუპულოზურად შეამოწმებენ ანტიბიოტიკებზე, ანტიბიოტიკის შემცველობაზე და ძალიან ბევრ პარამეტრი. ასეთ შემთხვევაში შეიძლება რომ შეყვეს ბუნებრივია. ეს ავტომატურად ასე თქვა და ამოხტება ციტ ასე თქვა და სხვათაშორის იყო მცდელობა იგივე თაფლზე იყო. ევროკავშირში წაიღეს სხვადასხვა რეგიონებიდან შეაგროვეს საუკეთესო თაფლები, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მეფუტკრეებისგან და ძალიან ბევრში, ნახევარზე მეტში იყო ანტიბიოტიკების შემცველობა. ეს არის მეფუტკრეობაშიც გამოიყენება სამწუხაროდ და იმიტომ და ასეთი რაღაცა უნდა გამოირიცხოს. ეხლა როგორც ხედავთ, ძალიან კომპლექსური საკითხია და ამას რაღაცა მხოლოდ ერთი იგივე თუნდაც საწარმოს მოგვარება ვერ გადაჭრის. როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ თელ ჯაჭვში სახელმწიფოს რა როლი აქვს და რითი შეუძლია სახელმწიფოს რომ დაეხმაროს ფერმერებს და შემდგომ ჩვენ მეორე სიუჟეტი უნდა ვნახოთ. რეგულაციები უნდა იყოს ნათელი, ჩემი აზრით, ყოველთვის, ანუ ფერმერმა უნდა იცოდეს, რომ რა მოეთხოვება ფერმერს, ასე ვთქვათ, და ძალიან ნათელი უნდა იყოს ეს, თუნდაც ეს ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ წლების განმავლობაში ამას ვაძლევთ, რა თქმა უნდა, ვიღაცა იცავს, ვიღაცა არ იცავს ჯერჯერობით სამწუხაროდ. ანუ კონტროლსაც კონტროლი პირდაპირ, ასე ვთქვათ, მასიურ კონტროლს სახელმწიფო ვერ განახორციელებს, ეს წარმოუდგენელია, იმიტომ რომ რამდენი სულია დღეისათვის სამწუხაროდ, ხო ძალიან ბევრია ასოციაციაში, ცხობხარკოსანი პირუტ ხო წარმოუდგენელი. ხო, ეს ძალიან დიდი ციფრია, მილიონამდეა საქართველოში. ამ სხვებოსანი წარმოიდგინეთ, ეს ძალიან რთული პროცესია, მაგრამ ეს რეგულაცია მაინც უნდა, ასე ვთქვათ, უყოველ უნდა აწვეთო და უჩიჩინო, ასე ვთქვათ, ფერმერს, რომ ეს გაიგოს. მეორე არის, რომ რა თქმა უნდა საწარმოს დონეზე უნდა იყოს აი ეს სოციალურობის მოთხოვნები, ასე ვთქვათ, დაკმაყოფილებული, მაგრამ ვიმეორებ, რომ არ ვიმეორებ, უბრალოდ ვამბობ, რომ ხშირად წოწუნებენ, ასე ვთქვათ, საწარმოები, იგივე რძის საწარმოები, რომ
რაღაცა მაინც ასე რთულია ზოგიერთი მოთხოვნის შესრულებაო რა. ანუ ძვირი უჯდება საბოლოო ჯამზე და მესამეა უკვე სტანდარტი, სტანდარტები იგივე ჰასპის სტანდარტი, რაც წეღან სიუჟეტში ჩანს. ესეც ნანაზუბაშვილი საუბრობს. კი, ნანაზე რასაც საუბრობდა ჰასპის სტანდარტები ეს კიდევ. ანუ პირველი მაინც რაზე თქვენ აქცენტს აკეთებს, ეს არის ის, რომ სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს ძალიან რეგულარულად ინფორმაციის მიწოდება ადამიანებისთვის. კი ბატონო, ჩვენ ყავს რეგიონში და უფრო მეტი სახელმწიფოში ქალბატონი გალინა ინესარიძე, რომელსაც ალბათ ჩვენს ანდრია წმინდაში, რომელსაც ალბათ იცნობთ, მასაც ისევე როგორც მის თანასოფლელებს ოჯახური მეურნეობა აქვს, ამზადებს ტენილყოს, თუმცა უფრო დიდი მიზნებიც აქვს და ყოველი ევროკავშირის ბაზარზე გასატანა თემზადება. მოდით ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის თაკო ფეიქრიშვილის მომზადებული სიუჟეტი ანდრია წმინდიდან და საუბარი ამის შემდეგ გავაგრძელოთ. თურა დავაწროთ ეს და მარწმუნდა რომ ამოვიღებთ, უნდა ამოვავლოთ ნაღებში. გალინა ინესარიძე მესხურ ტრადიციულ ყველს, ტენილს ამზადებს. რამდენიმე დღეში კი მას თბილისში ერთ-ერთ რესტორანში გააგზავნის. ტენილი ყველის წარმოება ოჯახის ძირითადი შემოსავლის წყაროა. ტრადიციულია, აკეთებს და ჩემი დედამთილი ცოტა რაოდენობით, სააღდგომოთ, საახალწლოთ, მაგრამ მე მივეცი მასიური ფორმა. ყველის ეს სახეობა საქართველოს სხვა რეგიონებში არ გვხვდება. მესხეთში კი იგი მხოლოდ ახალციხისა და ასპინძის სოფლებშია შემორჩენილი. ისევე როგორც გემოუნური თვისებები, მისი დამზადების ტექნოლოგიაც განსხვავებულია. მუშაობთ ხარისხზე, ვეძებთ ბაზარს, რომ საქართველოში მოვიპოვოთ და როცა გავა ევროპისთვის, მზად დავხვდეთ ჩვენ, მომზადებულ პროცესში ვიყოთ, რომ არ ჩავდარჩეთ, რა ვიცი. იმიტომ რომ არის უნიკალური ყველი შევიდა არა მატერიალურ ძერსა და ფის წილშიც. იშვიათი მესხური ყველით გალინა ინესარიძე უკვე 12 წელია დედაქალაქის არაერთ სავაჭრო და საკვებ ობიექტს ამარაგებს. მასზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. არის ყურის სახლისა და ის პატარა ათიანი არის ფალიაშვილისა. ყველას თავის სახელი ჰქვია, გუშინ გავაკეთე და ხვდები ხვის არის მომის. ცირე ბიზნესში დიასახლის მეუღლე და შვილები ეხმარებიან. ოჯახი ევროკავშირის ბაზრისთვის ემზადება და წარმოების გაფართოებას გეგმავს. ევროსტანდარტებით აღჭურვილი საწარმოს მშენებლობისთვის ისინი დაფინანსებას პროექტების მართვის სააგენტოდან ელოდებიან. გავაკეთებთ ევროპის სტანდარტის დონეზე ყველაფერს, ჭურჭელით, მაცივარით, ფილტრით, გამაციებელით, აუზებით, ყველაფერი გჭირდება, როცა მოვიდეს სურსათის უნევლება, შენიშვნები არ მევეღოთ. ყველის ეს სახეობა მოწონებას ხშირად უცხოელებისგანაც იმსახურებს. ამიტომ გალინა ინესარიძე ფიქრობს, რომ ევროპულ ბაზარზე ტენილს გასავალი ექნება. ძალიან ბევრი არსებობს მართალია, მაგრამ ყველა ყოველს თავისი ეფექტი აქვს და გემოვნება და ამ ყოველ ისეთი გემოვნება აქვს, რომ არ შეიძლება რომ ამას კლიენტი არ ყავდეს. ჯერჯერობით ვინც მოვიდა და ნახა, ყველა ამბობს ასეთ ყოველს ასად არ შევხვედრი ვართო. თუ კი საწარმო დაუფინანსდებათ, ინესარიძეები მეწველი ძროხების რაოდენობის გაზრდას აპირებენ. მათი გაანგარიშებით მომავალში შეეძლებათ ევროპულ ბაზარს ყოველთვიურად 1 ტონა ტენილი ყველი მიაწოდონ. როგორც ნახეთ და როგორც აღნიშნეთ სიუჟეტამდე, ქალბატონ გალინას დიდი გეგმები აქვს, წარმატებები ვუსურვოთ მას და ქალბატონულია თქვენით მინდა გავაგრძელოთ, როგორც ვიცით, აღიარებაზე უნდა გააკეთონ განაცხადი ისეთმა ბიზნეს ოპერატორებმა, რომელსაც აქვთ ასეთი სურვილი. ჩვენთან რა ხდება რეგიონში ამ მიმართულებით? ჩვენთან ძალიან ბევრი განცხადება შემოვიდა აღიარებაზე. ამის შემდგომ ინსპექტორებმა რამდენია დაახლოებით ეს? დაახლოებით, აი ეს არის ათობით, არა უფრო მეტი, უფრო მეტი. იმიტომ რომ ყველა საწარმო, რომელიც მუშაობს ცხოველური წარმოშობის სურსათზე, ვალდებულია რომ მოგმართოს აღიარებაზე. ეს არის ამას განსხვავდებულობს. დიახ, დიახ. ანუ აღიარება შეიძლება იყოს პირობითიც, ანუ როცა ინფრასტრუქტურა შეესაბამება თვითონ მოთხოვნებს, მაგრამ რაღაცა ხარვეზი მაინც არსებობს, ამ შემთხვევაში პირობითი აღიარება ინიჭება საწარმოს, რომელიც მერე მოწმდება 6 თვის შემდგომ. მას ეძლევა ალბათ გარკვეული რეკომენდაციები, რომ და გამოასწოროს მან თავის საწარმოში. რაც შეეხება კონკრეტულად მზიანეთს, რადგან საწარმოს სახით ტენილყოლთან კავშირში მხოლოდ ეს ერთი ობიექტი გვაქვს, აი აქ რა ხდება ამ მიმართულებით? კი, აღიარება იყვნენ ჩემი სპეციალისტები. კი.
აღიარებაზე უკვე შემოტანილი აქვს განაცხადი სიანეთის ოპერატორს. ბატონო გურამ, როგორ ფიქრობთ, თავი სირთულე ჩვენი რეგიონის ფერმერებისთვის იმისთვის, რომ გაიტანონ ეს პროდუქტი ქვეყნის ფარგლებს გარეთ, მაინც რა არის, რა შეხედავთ თქვენ თავი სირთულეს? რომ თქვენ ძალიან ყოველდღიური შეხება გაქვთ ფერმერებთან და როგორ ფიქრობთ, რა არის თვითონ ფერმერებისთვის, ჩემი აზრით თვითონ ფერმერისთვის ეს არ უნდა იყოს ეს მიზანი, რომ ფერმერმა თვითონ გაიტანოს ევროპაში. ასე ვთქვათ, უნდა იყოს და ყველგან მაგრეა, ანუ შუამავალი კომპანიები, რომელსაც აქვს ხელმისაწვდომობა ერთი მხრივ ფერმერთან, რომელიც ფერმერთან თუ საწარმოსთან, რომელიც გადაამუშავებს რძს და აწარმოებს ასეთ ტიპის თუნდაც ტენელყველს, და მეორეა უკვე იმ ევროპულ ბაზართან, ასე ვთქვათ, იმ სუპერმარკეტების ქსელთან თუ ასე შემდეგ, რომელიც ევროპაში მუშაობს. პირდაპირ ფერმერი და ეს ამ კონტექსტშიც ვახსენებთ ხოლმე კოოპერატივებს, მაგრამ როგორც ვიცით, კოოპერატივი არ გვაქვს ხომ ქალბატონელია ტენილი ყველის წარმოებლების მხრიდან? ეს რამდენად გავაძრძის წარმოებლების კი, მაგრამ კონკრეტულად ტენილ ყველთან კავშირში როგორ ფიქრობთ, გაერთიანება ფერმერებს რამდენად დაეხმარება ამ პროცესში? შესაძლებელია, თუმცა ინტერესი უნდა იყოს საერთო. აი მაგალითად, რო ვთქვათ, იგივე მზიანეთი და იგივე ინასარიძეების ოჯახი, ხომ შესაძლებელია, რომ გაერთიანდნენ. ტერიტორიულად ცოტა შორშორს არიან, დაახლოებით 10-15 კილომეტრია. არ ვიცი, რთულია სათქმელად, რამდენად ახლა არის ამის ინტერესი. მაინც ჩემი აზრით ამ ეტაპზე საჭიროა თვითონ პროდუქტი იყოს და ინტერესი იყოს ამისი წარმოების მომგებიანობა კონტეს პროდუქტს, და მე ვთვლი, რომ ატენილი ყველი არ არის ამ რძის პროდუქტებიდან მხოლოდ ერთადერთი პროდუქტი, რომელიც ჩვენ მესხეთს გამოარჩევს. არის კიდევ დავიწყებული ან თითქმის დავიწყებული ტექნოლოგიები სხვადასხვა ტიპის ყველების წარმოების სამცხე ჯავახეთში, რომელიც აღდგენა საჭირო და თუნდაც გამოგონება იგივე საწარმოებმაც, იგივე ფერმერებმაც, მსხვილმა ფერმერებმა უნდა იფიქრონ იმაზე, რომ არა მარტო ქართული ქარხნის ან კიდე სულგუნია წარმოონ, ან იგივე ახლა დაწმული ესე თუ ყველი წამოვიდა, ესეც ძალიან კარგია, მაგრამ კიდე ყველა საწარმოს, ჩემი აზრით, ყველა პატარა სოფელს თუნდაც, ხო, თავისი უნიკალური ყველიც უნდა კონდეს და თავისი ნიშა აბსოლუტურად თავის. კი, ძალიან პატარა წარმოებაც რო იყოს, პატარა მოცულობაც რომ იყოს ამ პროდუქტის, ხო, ძალიან საინტერესო იქნება ეს, იმიტომ რომ არის ამისი რესურსი რეალურად. და მარკეტინგი რა არის ევროპას, რა აინტერესებს? უნიკალურობა აინტერესებს, აინტერესებს ეკოლოგიურად, ეკოლოგიურის და რა თქმა უნდა ადგილ წარმოშობა, რა თქმა უნდა, და ისტორია. ეს სამი კომპონენტი თუ გაერთიანდება ერთმანეთ, იქმნება ძალიან უნიკალური პროდუქტი, როგორც თუნდაც ტენილი ყველია. ტენილი ყველს თავის ისტორია აქვს, მაგრამ არ დაგვაუწყდეს, რომ უახლოს საქართველოს უახლოს ისტორიაში ხომ არის სამცხე ჯავახეთში ძალიან კარგი საწარმო, უნიკალური საწარმო შეიძლება ითქვას, რომელიც ძალიან ცირე რაოდენობით ყველა საწარმოებს, მაგრამ ისეთ ფასად, რომ ძალიან მაღალი მოგება აქვს. ეს არის ფოკის მონასტრის საწარმო, დედათა მონასტრის საწარმო, რომელშიც არის მართლაც ძალიან კარგად დაცული ყველა ტექნოლოგია, და აი ეს ისტორია, ეს უნიკალურობა გამოარჩევს. იქ არის დაახლოებით 5 ტიპის ყველია, მე მგონი, თუ არ ვცდები რა. და ეს ძალიან საინტერესოა. ეს იდეა იმის, რომ მიმართულებით იფიქრონ რეგიონში. კი, ნამდვილად არის მართლაც თითქმის მიუწყებელი და სხვადასხვა ტიპის ყველი მეც გამიგო, არა მარტო გამიგონე, არამედ დამიგონებია. კი, როდესაც მინახია ეს უბრალოდ. მნიშვნელოვანი საკითხია, მოკლედ ლაბორატორიული კვლევებით ხალბატონელია, როცა საუბრობთ ამ სტანდარტებზე. ამ თვალსაზრისით, რაზე მიუწდებათ ადგილობრივ ფერმერებს ხელი და ჩვენთან რამდენად არის შესაძლებელი ამ კვლევების ჩატარება? იცით რა შეესაბამება, ჩვენ მონიტორინგის ფარგლებში ყოველთვის ვიღებს ნიმუშებს. ვიღებს ნიმუშებს საწარმოში უშუალოდ და ვიღებს რეალიზაციო ქსელში. და რძის და რძის პროდუქტების ნიმუშებსაც ვიღებთ, ყველსაც ვიღებთ. მცენარეული ცხიმის არსებობაზე ყველში, რასაც მიუღებელია. და ეს ყველაფერი მოწმდება ჩვენთან რეგიონში? არა, ჩვენ რეგიონში, არა, ჩვენ რეგიონში, ჩვენ ვაგზავნით სხვადასხვა ლაბორატორიაში აკრედიტირებულ. საქართველოს ფარგლებში ალბათ, რა თქმა უნდა, ჩვენთანაც არის გარკვეული ტიპის ლაბორატორიები.
აქ რამდენად ძვირია მომსახურება და რამდენად შესაძლებელია, რომ აი თავიანთი პროდუქტები გლეხებმა თუნდაც სასწილად თავად შეამოწმონ უბრალოდ ფერმერებმა ამ შემთხვევაში? გაჩნიათ რა მომსახურეობა სჭირდებათ. მაგალითად ჩვენ რასაც ვაკეთებთ, ჩვენ ვაგზავნით სხვა რეგიონში, ბათუმის ლაბორატორიაში ჩვენ ვაბარებდით ხოლმე მცენარეული ცხიმის არსებობაზე სურსათში. მაგრამ არსებობს სხვადასხვა მიკრობიოლოგიური კვლევები, შეუძლიათ ახალციხის ზონალურ დიაგნოსტიკურ ლაბორატორიაში ჩააბარონ თავისი პროდუქცია და იქ შეამოწმებენ. ეს ხელმისაწვდომი იქნება მათთვის. Ну, სავარაუდოდ, როცა არის მწარმოებელი და ან არის ფერმერი, რა თქმა უნდა, არ იქნება ძალიან ძვირი. დიახ, და სულ ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ, მაგრამ ის რომ ჩვენ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში გვეძლევა შანსი და იმის საშუალება, რომ ჩვენი პროდუქტი, ну, არა მარტო ამ შემთხვევაში რძის ნაწარმი გავიტანოთ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, როგორ ფიქრობთ ადგილობრივ ფერმერებს ეს რამდენად უჩვენს მეტ мотиваციას იმისთვის, რომ დახვეწონ თავიანთი სტანდარტი მუშაობის და ასე შემდეგ? თქვენ უშუალოდ გიხდებათ მათთან შეხება და წლებია მათთან ერთად მუშაობთ, თუმცა უბრალოდ ამან რამდენად გააჩინა მეტი мотиваცია ფერმერებში, აი ეს მინდა გკითხოთ. მოკლედან მე ვერ ვიტყვი ასე, რომ რასაც გლეხი და ფერმერი ვერ ხედავს რეალურად ხელშესახები არ არის ის მან მისთვის ძნელია დაინტერესო ამას გულისხმობს. ეს ძნელია დაინტერესო, რა თქმა უნდა. იგივე თუ მაგრამ თუ მაგალითს ავიღებთ იგივე ინას არიძეების ოჯახის მაგალითს, ხომ? იქ ტურისტული ასე ვთქვათ, ტურისტებმა დაიწყეს ამისი ასე ვთქვათ ინიცირება, მოთხოვნილება აქედან გაჩნდა რა. ანუ მივიდა ერთი უცხოელი, ერთი, ხო, რა თქმა უნდა, ერთი უცხოელი მივიდა გასინჯა კარგი ფული გადაიხდა მე. ანუ ესეთი რაღაცა შეიძლება გააჩინოს ასე ვთქვათ ინტერესი, მაგრამ ეს ყველა ფერმერს ჯერჯერობით ყველგან არის, ყველა ფერმერმა ესეთი რაღაცა არსებობს და მე ერთი რაღაცა მინდა, რომ ანუ უნიკალურობაზე უნდა იფიქროს, თუ ასე თუ საშუალო ფერმერმა, როგორც ეს ოჯახია, ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი ადამიანები, რომ რაღაცა უნიკალური თავისი წარმოიწიოს. თუმცა მე ვთვლი, რომ ისე ტენილი ყველის საწარმოები ბევრიც რომ იყოს ჩვენ რეგიონში, ამისი მოთხოვნილება იმხელა, რომ არც ფასი დაეცემა ასე თქვა ამ პროდუქტზე და პირიქით უფრო შეიძლება მზარდი იყოს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მე ერთი რაღაცა მინდა, რომ დავამატო იგივე რესურსათმცოდნეობის კუთხით და ასე შემდეგ. მე სურვილი მაქვს, რომ სახელმწიფომ არ მოსთხოვოს ჩვენ გლეხებს და ჩვენ საწარმოებს იმ დონის, იმ სტანდარტზე, მაღალი სტანდარტი ვიდრე ევროპაში. სამწუხაროდ ასეთი რაღაცა გაგვიგია ჩვენ. სამწუხაროდ ნუ საინტერესო, პირიქით, საინტერესოა ეს. რა იგივე ჩემი კოლეგა ზურა სათერაშვილი შაშანი პროფუდა საფრანგეთში, სადაც ესეთ გლეხურ მეურნეობებში შედიოდა და ნახულობდა, რომ ყველი როგორ მწიფდება ხეზე, ხის ფიცრებზე. გასალაშინებ ჩაულებ ძალიან ესეთი უბრალოდ ის პიცრებს და როგორ და ჩვენთან მე დავინტერესებ, ჩვენთან არ არის ეს შესაძლებელი სახელმწიფო კრძალავს ასეთ რაღაცას. ანუ საფრანგეთში თუ რაც შეიძლება ჩვენთანაც უნდა შეიძლებოდეს, იმიტომ რომ ეს იყო ეს საფრანგეთში ძალიან კაცი მოხდა. კაცრი არა, უბრალოდ თავისი ასე ვთქვათ, ხო, სტანდარტ ძალიან რომის პავზე მეტი კათოლიკები არ ხარ. ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა მოკლედ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ კვირის აქცენტის კითხვებს პასუხობდნენ ლიაბე ქაური და გურამ ჯინჭოლაძე, როგორც მოვისმინეთ, ტენილ ყოლს ევროკავშირის ბაზარზე პერსპექტივა ნამდვილად აქვს, თუმცა ჯერ აქამდე და ამისთვის ძალიან ბევრი წინა პირობა გვაქვს შესასრულებელი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურეთ და ასევე გმადლობთ რომ გვისმენთ. ნახვამდის.